Artulotsne vas gube! Jos! Nakad am gushedia, nakad. Damod, na nakad, es es. Hollande, Hollande! Arsenali! Bravo! Bravo! Arguestinia! Ani sada, Khamodi. Ani,
მშვიდობენად მოვდიოდით, მე რის წინ გამოვიარეთ და წამოვიდა ამ წოტლის ჭაობიეს, რომ ვთქვათ, ანუ სულ ყველა სველი ვართ აბსოლუტურად, ბავშვებიც, უფროსებიც, ანუ იყო გინება, შეურაცხყოფა. თქვენი თვალით შეხედეთ, თუ რა ხდებოდა დღეს ამ წოტლებში ქუთაისში. მოხტურები ყველა მოსული, ვინც იყო, ეს იყო ყველა საჯარო სამსახურის თანამშრომელი. მე რამოდენიმე პირადად ვიცნობ, ხვალა ამ ადამიანების სახელი, გვარები და ფოტოები აუცილებლად პირობას ვდებ გამოქვეყნება. ხვალ მიხეილ სააკაშვილის ქუთაისში ყავს მოწვეული ელჩები, რომელთანაც უნდა ისაუბროს დემოკრატიაზე თუ და იმაზე თუ როგორ ქუთაისს აშენებს. მე პირობას გაძლევთ ამ ადამიანების სახელებს, გვარებს, ფოტოებს, მათ სამსახურის მისამართებს, ზოგადად მათ ინფორმაციას და იმაზე თუ რა მოხდა აქ ამ კადრებს აუცილებლად მივაწვდი ყველა საერთაშორისო ორგანიზაციას და ყველა საელჩოს და მე ილაპარაკო ჩვენო პრეზიდენტმა, როგორი დემოკრატია აქ და როგორი ქუთათური ბიჭები ყავს აქ ზონდერბრიგადებად, როყავს ახალგაზრდები საბოლოო ჯამში გამოყვანილი. დღეს თენდება უკვე ქუთაისობა და ჩვენმა ახალგაზრდულმა ორგანიზაციამ ქართული ოცნების ქუთაისის დაგეგმა აქცია, რომ მსვლელობით გამოიარათ ქუთაისის ქუჩაში მშვიდობიანად და მოსულიყვნენ დავით აღმაშენებლის ზეგთან. ჩვენი დიდი გვირგვინოსნის ზეგთან გზაში მათ დახვდათ, დავაზუსტებთ ზუსტად ვინ იყვნენ, სამოქალაქოში იყვნენ, ხო? სამოქალაქო ტანსაცმელში, ხო? ეჭვი არის, რომ ეს არის მერის თანამშრომლები. მოუშვეს, აი წყალი მიასხეს ბავშვებს, აი ეს რო არის ქუჩის გამწმენდი საშუალებები, რო არის მანქანები იმითი. და მთელი ამ გზის განმავლობაში მე გვიან გავიგე ცოტა და რა დროც დამჭირდა იმ დროში მოვედი აქა. ფაქტიურად ტერორში იყავდა ჩვენი ახალგაზრდები. ეს ერთრამეზე მეტყველებს, რომ ავადმყოფი მართავს ამ ქვეყანას. და ქუთაისი ეგრე ადვილი ნუგონია რა. ქუთაისი არ არის ის ქალაქი, რომელიც სააკაშვილს აყვება რა. გამორიცხულია ესა.